რომლებიც უკრაინელების სომხები და არ ვიყოთ ის ქართველები, ვინც ვარდების რევოლუცია გააკეთა. არ ვიყოთ ის ქართველები, ვინც ისტორიის სახელმძღვანელოებში წერია, როგორ უბრალოდ მაგალითად უქარქაშო ხმლებში არის, რომ ქარქაში არაგებდა ხმალს ქართველი. ეს არის ხო აზრი ამ დიდი რომელიც თუ უნდა ვიყოთ იმ ანეკდოტის პერსონაჟის როლში, რომელიც რომელსაც წაუკუზული აუპატიურებენ, ქამარზე კიდია ხანჯალი და ყველას უყვება, რომ ხანჯალი იმისთვის უნდა, რომ არავინ შეურაცხყოფა არ მიაგებოს. მე მინდა ვკითხო იმ ხალხს, ვინც აი ეგეთი საკმაოდ წარუმატებელი ხუმრობის გამო, მაგრამ როგორ შეიძლებოდა ამისთვის ცემა, ონისო ოქრიაშვილს ცემდა. იქ რო იმდენი ხალხი იყვნენ, მათ შორის მისი ნაცნობები. რატო არც ერთმა არ გაანძრია ხელი მითხარით? ბექა კობახიძე წერდა მაგაზე კარგად და სწორად წერდა. სად იყვნენ ეს ხალხი? რატო არ ამოიღეს მათ? ასე რომ ჩვენ გვჭირდება მეტი ორგანიზებულობა და ინიციატივა. და არა ის, რომ მუდმივად მსხვერპლის როლში ვიყოთ. უარს ვამბობ მსხვერპლის როლში ყოფნაზე. ისევ დაგვიჭირეს, ისევ გვწემეს, კიდე ეხა შექმნა და ვიღაცა ქართველის შვილი თუ სომხის შვილი ვიღაც მაიმახი მოვა თავის ვიღაც ჯოჯოებთან ერთად და ის გვსცემს კიდე ჩვენ სადარბაზოებთან. და ხელი რისთვის გაბიათ, ხელები და ფეხები? ენა რისთვის აგაქვთ, რომ შეეპასუხოთ სათანადო? მეორე ფაქტი, თბილისის და მთელი საქართველოს ჩაბნელება. ყველაფერს აქვს თავისი ფასი და ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. ჩვენ დროს დენი არ იყო საქართველოში იმის გამო, რომ შევარდნაძის შვილს პატას ყავდა ძმაკაცი ენერგეტიკის მინისტრად დანიშნული, ჯერ ის და მერე მირცხულავა. შევარდნაძის ოჯახი იჯდა წილში და დენი გადიოდა, იყოფოდა შუაში, ეს მოტეხილი იყო ჩუბაის რუს აფერის ოლიგარქს შორის და ამ შევარდნაძის ოჯახს შორის დენი გაქონდათ თურქეთში და ჩვენ ჩამოვკიდეს ამ მეცხრე რეაქტორზე ლეგენდარულზე. აი ეს იყო სიტუაცია დენის მაშინ. ჩვენი ამოცანა არის და ეხლა რა ხდება? ზუსტად ესევე ახლა მაინინგზე იხარჯება უფრო მეტი დენი ივანიშვილის მაინინგზე, ბიტკოინებზე, ვიდრე თბილისის განათებაზე და გათბობაზე. ეს დენი მიაქვს ბიტკოინებს, ეს დენი წაიღეს ნოღაიდელმა, პაპაშვილმა, ივანიშვილის საყვარელმა დეიდაშვილმა, ოცა მამაცაშვილმა, როგორც შუამავლებმა დენის შემოტანის, მიგვაბეს რუსეთზე და ვიღაცებისგან გავიგე ეს ვერსია, რომ აი ეს რუსები აიძულებენ ეხლა ივანიშვილს, რომ აფხაზეთი აღიაროს და ამიტომ გაციშა დენი. კი, მაგრამ ვინ მიაბა მთელი დენის სისტემა რუსეთს? 2012 წელს ჩვენ ვიყავით მთლიანად დამოუკიდებული რუსეთის ელექტროენერგიისგან. ასე რომ Transparency International-ი სანამ გააგრძელებს იმის ძახილს, რომ მე პოლიტპატიმარი არა ვარ, იქნებ უშუალო ფუნქციით დაკავდე, რისთვისაც არის შექმნილი კორუფციასთან ბრძოლის და ილაპარაკოს შევარდნაძის მაინინგზე მაგალითად. 17 წლის ბიჭის მკვლელობა. ჩვენ გავატარეთ ვაზაკაშვილის ძეგლის დადგმა. ვაზაკაშვილის ძეგლის დადგმა იყო პირველი ტყვია ნასროლი ამ ბიჭის სხეულში. ვაზაკაშვილი იყო სერიული მკვლელი. და ეხლა ივანიშვილი იღებს რიყის თიათს, მაგრამ არ იღებს ძეგლს. ალბათ აიღებს იუსტიციის სახლსაც, მაგრამ ის ძეგლი იდგება იქ. და ვერაზე მთელი პოლიცია გადასული არის დევნაზე. იქ გამოსული დემონსტრანტების და არ ცალია იმისათვის, რომ ფსიქიურად გაუწონასწორებელ ადამიანს სამი იარაღი ლეგალურად ქონდა გაფორმებული საკუთარ სახლზე. ეს არის ერთი დიდი ნგრევის პროცესი. მე ძალიან განვიცდი იმას, რომ ბევრი ხალხი, რომელიც მე მარტო არ გამიკეთებია არაფერი. ჩვენი რეფორმები, ჩვენი ცვლილებები, ჩვენი აღშენებლობა, ყველა იყო კოლექტიური საქმე. ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობდა ჩემთან ერთად. და ახლა ხშირად ახსენები მათ, ვინც მერე განგვიდგა და რაღაცა, მაგრამ ისინი არიან 0.01%. აბსოლუტურ უმრავლესობა ამ ხალხის. მაგრამ ისინი არიან 0.01%. აბსოლუტური უმრავლესობა ამ ხალხის ისევ საქმეშია, მათი დიდი ნაწილი გააძევეს საქართველო, დაჩაგრეს აგერ დედაჩემმა ჩამომიტანა წერილი ზესტაფონის გზის პირა რესტორნიდან, სადაც ზესტაფონელი პედაგოგი ნათელა გოგიაშვილი სკოლიდან გააგდეს იმისათვის, რომ ჩვენი მხარდაჭერი იყო და ახლა რესტორნის ტუალეტში მუშაობს. ეს ძალიან კულტურული და ინტელიგენტი ქალია. ძალიან თბილი წერილი მომწერა მან. მე რა თქმა უნდა მე განვიცდი ამ საკითხებს ყველაფერს. მაგრამ ეს არის სწორედ დაუნგრიეს ადამიანის სიცოცხლე, დაანგრიეს არა მხოლოდ დაანგრევენ რიყის თიაზს, დაანგრიეს თავდაცვის სისტემა მთლიანად. და ვინ დაანგრია? მარტო ივანიშვილმა? და ბოდიში ვხდი, ვინ დაიწყო გრევა? ღარიბაშვილმა, ალასანიამ, ყიდაშელმა, ბურწულაძემ და სხვა თავდაცვის მინისტრებმა? დაანგრიეს თავდაცვის წარმოება, რომელიც იყო უნიკალური საქართველოში და დაანგრიეს ჩვენი არმია, რომელიც ახლა ნახევრად დაუკომპლექტებულია და პრაქტიკულად მთლიანად არ აქვს ბრძოლის უნარიანი. და მე ჩვენ ყველა ერთად ვაკეთებთ ამ რეფორმას. იმ ხალხს, ვინც წერდა განათლების პროგრამებს, ის ხალხი, ვინც აკეთებდა პატრულის რეფორმას, ის ხალხი, ვინც უბრალოდ ამას ყველაფერს ხარს უჭერდა. და მე მინდა რომ და ძალიან ვნელობ, რომ ამ ხალხს ვერ ვშველი და მე თვითონ ასეთ მდგომარეობაშია. და ხშირად ეს ხალხი მისვამს კითხვებს, ეს სულ ისმის. რატომ თავის დროზე არ აღკვეთე ივანიშვილი, რატომ თავის დროზე არ დაიჭირე, რატომ თავის დროზე არ გააძევე, რატომ თავის დროზე არ იმოქმედე? მეგობრებო, 2008 წელს მე და ქართულმა ხალხმა, ჩვენ უცხოელ მეგობრებთან ერთად, ჩემ პირად მეგობრებთან ერთად მათ შორის, გადავარჩინეთ ქართული სახელმწიფოებრიობა განადგურებას, საქართველო განადგურებას. 2012 წელს ამოცანა იყო ბევრად უფრო მძიმე. უნდა გადამერჩინა ქართული ხალხის მნიშვნელოვანი ნაწილი საკუთარი თავისგან. კი, გაგვეპარა რაღაცა, მე ამას პასუხისმგებლობას არ ვიხსნი, რომ ამ მდგომარეობამდე მივიდა საქმე, მაგრამ მაშინ რომ გადაგვერჩინა, ეგრეთ წოდებულად, ეს იქნებოდა სისხლის გუბეების დაღვრა და მე არა ვარ დაბადებული და გაჩენილი და არც მომავალში ვიქნები განკუთვნილი სისხლის ღუბეების დაღვრისთვის, ან საერთოდ ესეთი ძალადობისთვის. ამიტომ მაგაც მე მოვთხოვთ, ყველამ თავის თავს დაუსვას კითხვა. გასაგებია რისთვისაც ვყავართ ციხეში. დავალებაა, უფრო კომფორტულად გრძნობენ თავს, მაგრამ ციხემ რომელმაც აქამდე ვერ გამტეხა, ვერც აწი ვეღარ გამტეხავს. მე მინდა მივმართო ჩემ მეციხოვნეებს და ჩემ გასაღების მფლობელებს. თუ მეორედ მომწამლავთ, როგორც ნავალნი მოწამლა პუტინმა, ეგეც არაფერს გიშველით, იმიტომ რომ ეს ამას ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ ეს თქვენ ივანიშვილი პუტინი არ არის და ეს იქნება გამანადგურებელი განაჩენი მისთვის. ახლა ყველამ ყველაფერი უკვე იცის. პირველად რო არ გამოუვიდათ, მეორედ ეს აღარ გამოუვათ. თუ ამ შესაძლებლობასაც წამართვებთ და მთლიანად ჩამკეტავთ და ხალხს არ დამანახებთ, არა უშავს, უკვე მზადდება ჩემი ხელოვნური ინტელექტის ავატარი, რომელიც ჩემზე კარგად გამოიყურება, მაგრამ მე ვარ, რომელსაც ეს არის მიშას დახვეწილი ვერსია. ლაპარაკობს როგორც მიშა, საუკეთესო დროს, მიხრა მოხრა აქვს როგორც მიშას და მთელი ჩემი ნააზრები დაედება იმას. ასე რომ ჩამკეტეთ რამდენიც გინდათ. ეს იქნება ჩემი დახვეწილი ვერსია. ხო, პროცესსაც იქნება. ასე რომ მეგობრებო, მე გამოვალ ამ ციხიდან. რაც უფრო დიდხანს მამყოფებთ, მით უფრო დიდი ალბათობა ამ ვერსიის. მე გამოვალ ამ ციხიდან, როგორც გამოვიდა ნელსონ მანდელა და პირდაპირ მოვიდა ხელისუფლებაში, როგორც ორჯერ გააკეთა ბრიმის მიანმას ლიდერმა აუნგ სან სუ ჩიმ, როგორც დღევანდელი ბრაზილიის პრეზიდენტი ლულა გამოვიდა ციხიდან და გახდა პრეზიდენტი ხელახლა, როგორც დღევანდელი მალაზიის პრემიერი პირდაპირ ციხიდან გახდა პრემიერი. თქვენ გააკეთებთ ამას, რომ მოიტანთ ვარდების რევოლუცია 2.0-ს ფუნქციას, ახალ ხელისუფლებას, მაგრამ ჩემი ფუნქცია არ არის ჩემ ხელისუფლებაში მოსვლა. ჩემი ფუნქციაა, რომ ჩემთან ერთად მე დროებით ვიქნები მათთან ერთად, მოვიყვანო სრულიად ახალი თაობა. სრულიად სხვანაირად მოაზროვნე ადამიანების. ჩვენ მოვაყიდებელი კურსი და სწრაფი განვითარება. თვალში გამოვახედოთ თითოეულ ქართველს. მე არ გატყვიდებთ იმას, რომ ოიმე პენსია აუქციონი რო აქვთ ხოლმე მოწყობილი 1500 ლარი იქნება, 2000, 1000 იქნება მას შემდეგ, რაც ჯერ ჩვენ აღვადგენთ ჩვენ აღშენებლობას, სწრაფ წინსვლას, ვისწავლით ხელახლა თავჩავხრალ შრომას და კორუფციის გარეშე ცხოვრებას. მერე ყველაფერი დანარჩენი მოვა, მაგრამ მე არ ვპირდები თავიდან, რომ აქ საიდან ვიღაც მოვიტან და ყველას ოქროს ჩავხსვამ. ეს შეუძლებელია. ეს პარტიუკების საქმეა და პოლიტიკანების. და მე გეუბნებით იმას, რაც სიმართლეა. მაგრამ ჩვენ მოვიტანთ სამართლიანობას და ეს ნიშნავს, რომ ჩვენი მმართველობა ახალი, ვარდების რევოლუცია 2.0, ეს არ იქნება მუდმივი რეპორტაჟი სასამართლოდან ციხის კარებიდან. რა არის დღეს ჩვენთან ქართული პოლიტიკა? მუდმივი რეპორტაჟი სასამართლოს შენობიდან. ეს არ იქნება, ისევე როგორც არ იქნება ნიუსი მორიგი ობიექტის დანგრევაზე, იქნება მხოლოდ აღშენებლობა, იმასაც კი არ დავანგრევთ იმ სიმახინჯეს, რაც ივანიშვილმა კალაძემ ჩადგეს თუნდაც ამ ქალაქში. ახლალი უნდა ავაშენოთ. კი, ცუდია, მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ უფრო კარგი და ამითი ვაჩვენოთ მათ კლასი. ჩვენ არ ვივლით ერთი და იგივე საშინელ წრეზე. ხალხს აღარ დაიჭერენ ტროტუარზე დგომისთვის, იმიტომ რომ აღარავის აღარ დაჭირდება ტროტუარზე დგომა, უბრალოდ იმისაც, რომ მთავრობა მოხსმენს ხალხს და მთავრობა ხალხს კი არ შეეშინდება მთავრობის. მთავრობა შეეშინდება მუდმივად ხალხის. ჩვენი ამოცანა არის არა ხალხის ემიგრაციაში გაყრა იქნება, არამედ პირობების შექმნა მათი იქიდან დაბრუნებისთვის, იმიტომ რომ აი ესენი ყრიან ემიგრაციაში და მერე მტრად გამოაცხადეს იგივე ემიგრაცია. ჩვენ უნდა აუცილებლად დავუბრუნოთ ეს ხალხი უკან. ისინი არიან ბოროტები და მუდმივად შურისძიებას ეწევიან. ჩვენ არ ვიქნებით ბოროტები. ისინი ანგრევენ შენობებს, როგორც ვთქვი, ჩვენ მხოლოდ ავაშენებთ ახლად და ბევრად უკეთესებს. მათ მოსმეს ჩვენი განათლების სისტემა. ეს იყო შეგნებული დავალება, ეს იყო ნგრევის ყველაზე ძირითადი შემადგენელი ნაწილი. ჩვენ შევქმნით ბევრად უკეთეს განათლების სისტემას, აგერ გია ჯაფარიძე ბევრს წერს ამაზე და სხვა ინტელექტუალები, ჩვენ გვყავს ხალხი, ვისაც შეუძლია ხელახლა შექმნა წარმოუდგენლად მაგარი სისტემის. ჩვენ ეკონომიკა აღარ იქნება მიბმული მხოლოდ რუსეთზე. რუსეთიდან მთელ ხეირს წამოვიღებთ ის. ნამდვილად არ ვაპირებთ უარის თქმას იმ ხეირზე, რაც რუსეთთან ვაჭრობა შეიძლება მოიტანოს, მაგრამ არ ვიქნებით ისე ჩამოკიდებული მათზე, რომ ნებისმიერ მომენტში დენი გაგვიჩნდო, ნებისმიერ მომენტში ტურიზმი ჩაგვიკეტო. არა, ჩვენ გავიხსნებით ისევ მთელი მსოფლიოსთვის. იმიტომ რომ ჩვენ არ გვეშინია მსოფლიოს, ჩვენ გვინდა მსოფლიოსთვის გახსნა. ჩვენ გვინდა დემოკრატიული სამყაროს ნაწილად ყოფნა. და ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ყოფნა მომსახურების ეკონომიკად, იმიტომ რომ ის ვერ ქმნის დამატებით ღირებულებას. უნდა შევქნათ, აი ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტი რო ყოფილიყო, NVIDIA-ს ცენტრი აქ გაიხსნებოდა და არა სომხეთში. ჩვენ უნდა შევქნათ დამატებითი ღირებულება, რომელიც სათარადოდ გადანაწილდება თითოეულ საქართველოს მოქალაქეზე. ასე რომ, მეგობრებო, მე მინდა მიმართო იმ ადამიანებს, ვინც არა მხოლოდ იმათ, ვინც ბრძანებებს იცემ, არამედ იმათ, ვინც ამ ბრძანებებს ასრულებს. იმიტომ ექცევიან პოლიტპატიმრებს, იმიტომ საგანგებოდ სისასტიკეს იჩენენ. დემონსტრაციას აკეთებენ ამას ჩემზეც. და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ და ამ ახალგაზრდას იმის მაგივრად, რომ პატრიოტულ სულისკვეთებაში იყოს ჩაბმული, იმის მაგივრად, რომ უსამართლობას აპროტესტებდეს, იმის მაგივრად, რომ რამე დოვლას ქმნიდეს ქვეყნისთვის, აიძულებენ, მომიკითხე გიური, ვინც გირეკავს. აიძულებენ აი ამ რუსულ კოშმარში მონაწილეობას. და მე უბრალოდ მინდა მათ უთხრა, რომ ძალიან მეცოდება ესეთი ხალხი, მაგრამ ამავე დროს ყველა პატრიოტმა უნდა. გაიმახსოვროს მათი გვარები, იმიტომ რომ მარტო იმის რომ ივანიშვილის ბრძანება იყო და ივანიშვილი მერე საერთოდ იტყვის რომ პუტინმა დამავალა, აბა რამე იქნა, სხვანაირად შემოიჭრებოდა, ეს ახსნილი ვერ იქნება. ამიტომ როგორც ბებიჭაშვილის სახელი დარჩა, მათი სახელი და გვარებიც უნდა ჩაიწეროს, დარჩეს მათი შვილთა შვილების გასაგებად. რომ აი ეს რას აკეთებდნენ ჩვენი წინაპრები, რომ აღარასოდეს მათ არ გაუჩნდეთ სურვილი იგივეს კეთების. რომ იცოდნენ რომ ეს არის სამარცხვინო და მიუღებელი. ასე რომ მეგობრებო, ასე რომ აი ამათ მივმართავ სწორედ. დიახ, თქვენ მოგვმართავთ, რომ მართლა მეცოდებით იმისათვის, რასაც აკეთებდით. რომ თქვენ კარგად უნდა გაცნობიეროთ, როცა საქართველოს სადღეგრძელოს აწერთ, რომ პირდაპირ პუტინის დავალების შესრულებაში ასრულებთ ყოველგვარ ერთს გარეშე, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ მე ვარ პუტინის პირადი პატიმარი. ყველა მიცის ეს. და თქვენც ძალიან კარგად იცით, თუ ჩაიხედავთ საკუთარ სულში, მაგრამ კომფორტულია თქვენთვის ამის კეთება. და ქართველი ასე არ უნდა იქცეოდეს. ჩემი მიმართვა მინდა კიდევ ერთხელ დავასრულო იმით, რომ ძალიან მიხარია თქვენი ყველას ნახვა, ყოფნა აქა. ჩვენ ვართ ძალიან ბევრი სინამდვილეში. მარტო ჩემ Facebook-ზე მრავალი მილიონი ადამიანი შემოდის ყოველთვის. აქედან 3-4 მილიონი არის ინდივიდუალური იუზერი, წარმოიდგინეთ. 3-4 მილიონი. ესე იგი მინიმუმ ამდენ ადამიანს აინტერესებს რა. ეს ჩემოსვლა საქართველოში მცხოვრები ადამიანების თვალსაზრისით არის საშიში, როგორც ვიცით. ძალიან დიდი პროფესიონალი და მაგარი ბიჭი. ვახოსანაი ამისთვის არ დაჭირდა, ისე როგორც ეხლა ჩვენი სხვა აქტივისტები დაიჭირეს. და ჩვენი ექიმი რა ქვია მას? ჩახუბაშვილი. არა, მეორე. ახობაძე. ახობაძე გიორგი, ხო. გიო ახობაძე, რომელიც მართლა ძალიან კარგი ბიჭია. ნუ აღარ ვლაპარაკობ სხვა ექიმებზე, ჩახუნაშვილზე და მართლა იმაზე. საქართველო ამ ყველაფერს ჩამოიფეთქებს. სინამდვილეში დარჩა ძალიან ცოტა, მაგრამ გვჭირდება მობილიზება ყველა ძალის, ყველა რესურსის, ყველა ადამიანური სისუსტე უნდა დავძლიოთ და ამავე დროს, რა თქმა უნდა, უნდა შევინარჩუნოთ ადამიანურობა. საქართველოს უწერია ძალიან დიდი მომავალი. კი, წარმოუდგენლად ბევრი დრო დავტოვეთ. დავკარგეთ. თითოეულმა ადამიანმა დაკარგა დრო. მე რამდენი დავკარგე, მაგას აღარც გეტყვი. რაღა დავკარგა, რამდენი დაკარგა, აგერ გია, რამდენი დაკარგა მათემ. ნუ ნანუკა დროს არ კარგავს. მაგრამ ამავე დროს არის თაობა ნიკოსი, არის თაობა ჩვენი ახალგაზრდების, არის თაობა, რომელიც მოდის და რომელსაც ჯერ არ გაუკარგია დრო და აი იმათ ყველაზე მეტად უნდა გაუხსნათ გზა. ეს არის და ეს. მეგობრებო, ჩვენ ეხლა ვიმყოფებით აღმავალ გზაზე ჩვენი ბრძოლის. ეს იმათ გონიათ, რომ საბოლოო გაგაჩვენეს და ბოლო წერტილები წინააღმდეგობის უნდა გააკეთონ იმით, რომ MMS ჟღანები გამოყარონ ქუჩაში და ყურებგაბრტყელებულებმა გვდიონ აქეთ. მათ დაიყვანეს ქვეყანა, სადაც ყაველაშვილია პრეზიდენტი, რატო არ შეიძლება მთავარი პოლიტიკოსი იყოს ვინმე ქართველი შვილი, ხო? მაგრამ ამ ქვეყანაში არის დიდი ინტელექტი, ამ ქვეყანაში არის დიდი ტალანტი. ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, რომელიც ასევე დაუბრუნდება ჩვენ ქვეყანას. ამ ქვეყანაში არის დიდი პერსპექტივა. ამ ქვეყანაში არის ძალიან მაგარი ხალხი. ეს ხალხი ჩვენ ნანახი გვყავს, რაღაც თეორიას არ გიყვებით. ხშირად ამბობენ სააკაშვილს მოეჩვენა ხალხი რაღაცა რომ მაგარია სინამდვილეში, მე არაფერი არ მომჩვენებია. ეს ახალი ქალაქები, ეს ახალი განათლების სისტემა, ეს ახალი მედია. ეს ყველაფერი ამ ხალხმა შექმნა. ეს მაგალითები ისტორიული, ეს წარმოუდგენელი ცვლილებები პოსტსაბჭოთა სივრცეზე საქართველოდან დაიწყო. ჩვენი რეფორმები იყო მსოფლიოსთვის სამაგალითო. და ჩვენ ეს ყველაფერი გვახსოვს. გავუძვერით ხელიდან იმპერიას და 9 წელი მოვასწარით საოცრების შექმნა. ჯორდანიას თაროვა მხოლოდ 3 წელი ქონდა, მანაც ბევრი კარგი გააკეთა, მაგრამ ძალიან ცოტა იყო. გამსახურდიას საერთოდ დრო არ ქონდა. ჩვენ მოვასწარით. და რახან ჩვენ მოვასწარით, ესე იგი კიდევ შევძლებთ. რახან ჩვენ დავამტკიცებთ, ესე იგი აღარაფერი დასამტკიცებელი არა გვაქვს, უბრალოდ უნდა გავაგრძელოთ ამ მიმართულებით, ბევრად უკეთესად, ბევრად უფრო ხარისხიანად. რახან ჩვენ ვაჩვენებთ, რომ ქართველებს ასეც შეუძლია, ქართველებს შეუძლია იყვნენ აი ეს გამყიდულებიც, რომელითაც ყველანი ვართ გარშემორტყმული და ქართველებს შეუძლია იყოთ როგორც ანწუხელები, ქართველებს შეუძლია იყოთ როგორც ჩვენი მაღალი კლასის ინტელექტუალები, რომელიც ძალიან ბევრი ახალი რაღაც შექმნეს და ქმნიან. როგორც ნამდვილი პოლიტიკური მებრძოლები, ჩვენი ბიჭები, რომელიც არ აწერენ ხელს არანაირ აღიარებას, იმიტომ რომ თავის გირსება უფრო მაღლა უდგათ, ვიდრე თუნდაც ძალიან ნანატრი თავისუფლება. საქართველოს აქვს მაგარი მომავალი და ის ერთი ხელის გაწმენდაზე. უბრალოდ ამ მომავალს ამ მომავალში სჭირდება კიდევ ერთხელ საკუთარი თავის დაჯერება, წამოძახება საკუთარი თავის, რომ გვეყო ეს ყოყმანები და ტორტმანი და ბოლომდე შეტევა და რაც ჩვენ გვუკუთვნის იმის წამოღება და ბოლომდე აღდგენა და გაუმჯობესება, მოვლა და შემდგომი თაობებისთვის გადაცემა. აი ესე ვხედავ მე ამ ყველაფერს. აბა თქვენ იცით, დიდება საქართველოს, წარმატებები ყველას.